უხკოლიანი აღმოჩნდა ლიგა 4-ის ახალი სეზონის სასტარტო მატჩი ზესტაფონის მარგვეთი 2006-ისთვის, რომელმაც მარტვილის მერანიორის გუნდს ხარაგაული საფეხბურთო მინდორზე უმასპინძლა. სატურნირო ცხრილის ლიდერთა სამეულში მყოფმა ზესტაფონლებმა ანგარიში ხმელიძის მიერ დარტყმული ბურთით მე-17 წუთზე გახსნეს, რომელმაც პირველ ტაიმშივე კიდევ ერთი გოლი 24 წუთზე გაიტანა და თავისი გუნდის შესვენებაზე სწორედ ამ ორგოლიანი უპირატესობის ფონზე გაიყვანა. კიდევ უფრო შედეგიანი აღმოჩნდა მარგვეთი 2006-ისთვის შეხვედრის მეორე ნახევარი. სათამაშო და ტერიტორიული უპირატესობის ხარჯზე ზესტაფონელებმა მეტოქეს კიდევ 5 გოლი გაუტანეს. 56-მეტე წუთზე ჰეტრიკი ხმელიძემ შეასრულა. 58-ეზე კახა გოგობერიშვილმა გაიტანა. ხოლო აქედან 2 წუთში ხმელიძემ კიდევ ერთი გოლის გატანა შეძლო. მომდევნო გოლების ავტორები თორნიკე დარსაველიძე და ლაშა სხილაძე გახდნენ. 7-0 საბოლოოდ ასე დასრულდა მარტვილის მერანიორთან გამართული მეორე წრის პირველი მატჩი.